Sagam Shudobisa pirda pir etershia Kronika 8 saatze. Sagam Shudobisa. Tavropis ketils indiseereba savaluto fondisa da msoplio bankis tsevr sakhmtsipota shoris pirvelo tselshi evrokavshiris kandidat qvela kveqanaze tsin. Ra progresi ganitsada sakartvelom Heritage Foundation-is plevashi. Rogor moixseniebs Salome Zurabishvili patriarchs prezidentis Morigi unebartvo viziti isev skandalis sababi gaxta diskusia Chatham House-shi da martveli gundis mtsvale reaktsia. Emijneba tu ara Evrokavshiris Saakashvilis megobari evroparlamentarebis pozitsia zlobizmis Morigi shedegi anapotika shesoreba da parlamentis tamshdomaris tserili. Gadadgomit shemighvuli datsinaureba gaqalbeba shimkhilebuli ispedis skopili direktori amove organizatsiis saertashoriso partnerma daasakma. Tanamedrove aeroporti Kakhetshi akhali terminali asapren dasapreni zolis sanavigatsio sistemebi mshenebloba uakhloes momavalshi daitsqeba. Umravlesobis xtoma dasrulebulia, media umravlesobis liderisa da kartuli otsnebis aghmasrulebeli mdivnis mamgvandinaradzis ganxadebas elis, romelsats akhla pirdapir etershi tavasobt. Მოგესალმებით. Როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში დაცული ადამიანის უფლებები მაღალ დონეზე. Განურჩევლად ნებისმიერი ადამიანის ცხოვრების წესისა. Ჩვენ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი და ყველანი თანხდებით პრინციპზე, რომ არავის და მით უმეტეს ხელისუფლების საქმე არ არის ვინმეს განსჯა. Ჩვენი ხელისუფლების მონაპოვარი ადამიანის, მათ შორის არატრადიციული ორიენტაციის მქონე ადამიანების უფლებების დაცვა. Სწორედ ჩვენმა ხელისუფლებამ აღმოფხვრა ასეთ ადამიანებზე ზეწოლის, მათი შანტაჟის, პირადი ცხოვრების ხელყოფის უხეში პრაქტიკა, რომელიც წინა ხელისუფლების გამორჩეული ხელწერა იყო. Ქართული საზოგადოება ყოველთვის იყო ტოლერანტული, თუმცა ქართული საზოგადოება არ არის და ვერ იქნება ტოლერანტული ფსევდოლიბერალური პროპაგანდის მიმართ. Ხედავთ მძიმე ტენდენციებს მსოფლიო მასშტაბით ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელების კუთხით. Ეს პროპაგანდა სულ უფრო უხეშ ფორმებს იძენს. Რაც მთავარია, პროპაგანდას აქვს მძიმე შედეგები. საერთაშორისო კვლევები ადასტურებს, რომ მთელ რიგ ქვეყნებში, სადაც განსაკუთრებით აქტიურად ვრცელდება ფსევდოლიბერალური იდეოლოგია, 18-25 წლის ახალგაზრდებს შორის არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანების რაოდენობა უკვე დაახლოებით 20%-ს, ზოგან კი მეტსაც შეადგენს. Შემაშფოთებელია, რომ ეს მაჩვენებელი 7 წელიწადში სამჯერ გაიზარდა, ზრდა კი ზუსტად ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც ეს პროპაგანდა ამ მიმართულებით განსაკუთრებით გააქტიურდა. 2017 წელს ერთკესიანთა ქორწინების დაკანონება შევზღუდეთ და საქართველოს კონსტიტუციაში პირდაპირ ჩავწერეთ, რომ ქორწინება ეს არის ქალისა და მამაკაცის კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით. ამის მიუხედავად შესაძლოა აღმოჩნდეთ რეალობის წინაშე, როდესაც მოგვთხოვენ ეგრეთ წოდებული სამოქალაქო პარტნიორობის დაკანონებას. ჩვენ უკვე გვქონდა ასეთი შემთხვევაც, როდესაც უცხოელების მხრიდან ადგილი ჰქონდა ტერმინოლოგია ქალისა და მამაკაცის და გენდერული თანასწორობის შემოღების მოთხოვნას და ჩვენ ამის უარსაყოფად საკმაოდ სერიოზული ბრძოლის გადატანაც მოგვიხდა. ამის ჩაწერა ნიშნავდა, რომ დედრობითისა და მამრობითის გარდა სხვა სქესიც უნდა გვეღიარებინა. დღეს მსოფლიოში ფსევდოლიბერალები ილაშქრებენ ისეთი ტერმინების წინააღმდეგ, როგორიცაა დედა და მამა, ცოლი და ქმარი და ასე შემდეგ. ითხოვენ ეგრეთ წოდებული გენდერულად ნეიტრალური ტერმინოლოგიის დანერგვას, როგორიცაა მშობელი 1, მშობელი 2 და ასე შემდეგ. Amis logikuri gagrdzeleba ikneba magalitad pasportidan skesis shesaxeb chanatseris amogeba. Isini sakartveloshi qovol tsliura tsiloben tavs mogvakhvion egret sodebuli pride mashin, rodesats sotsiologiuri klevebi adasturebs, rom sakartvelos mosakhlebis 90%-ze meti amas sruliat samartlianat propaganda dagikvoms da egret sodebuli pride chatarebis tsina aghmdegia. Metits ამგვარი აგრესიული პროპაგანდა პირიქით უარყოფითად მოქმედებს განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანების უფლებების დაცვაზე. Წარმოებს პროპაგანდა იმის შესახებ, რომ ბავშვმა თავად უნდა აირჩიოს საკუთარი სქესი. მთელ რიგ სახელმწიფოებში დაკანონდა ბავშვებისათვის სქესის შეცვლის
operațiebi, da șesabamit samedicino manipulațiebiți. Activurat gamoiqeneba am ideologiis gasavtselebat tsxvili companiebi, media sașoalebebi, kino industria da ase shemdeg, mat shoris amis magalitebi sakartveloshits konda gaxsot, animatsiur filmebshi, satelevizio serialebshi tu sva mimartulebit. Am propagandas aravitari kavshiri არ აქვს ადამიანის უფლებების დაცვასთან. Მისი მიზანია პოპულარიზაცია გაუწიოს ცხოვრების არატრადიციულ წესს. Ფსევდოლიბერალური იდეოლოგია კი ამ სერიოზული საფრთხის შემცველია საზოგადოებისათვის, რასაც საერთაშორისო კვლევებიც ადასტურებს. Ამდენად, საპარლამენტო უმრავლესობას მიაჩნია, რომ ამ პროპაგანდას აქტიურად უნდა დაუპირისპირდეთ და ამისათვის საკანონმდებლო მექანიზმებიც უნდა გამოვიყენოთ. Შესაბამისად, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მომზადდეს საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც საზოგადოებას ფსევდოლიბერალური იდეოლოგიისგან და მისი გარდაუვალი მავნე შედეგებისგან დაიცავს. Კანონპროექტი უახლოესი ორი კვირის განმავლობაში მომზადდება და დაინიცირდება პარლამენტში. კანონპროექტში სრულად იქნება დაცული საქართველოს კონსტიტუციის მეორე მუხლის თავი პრინციპები, თავით გათვალისწინებული პრინციპები და ნორმები. Კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ თითოეული ჩვენი მოქალაქის უფლებები ძალიან პრინციპულად უნდა იყოს და იქნება დაცული. განურჩეულა ცხოვრების წესისა. Თუმცა არატრადიციული ცხოვრების წესის მიზანმიმართული პროპაგანდა არის ის, რასთან დაპირისპირებაც არის ჩვენი პასუხისმგებლობა ქართული საზოგადოების და მისი მომავლის წინაშე. Ყველა, ვინც გრძნობს პასუხისმგებლობას ამ ღირებულებების წინაშე, ვალდებულია და მოუწოდებს აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში, ხარი დაუჭირონ ამ ინიციატივას, რომელიც ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის და მისი ზეგავლენის წინააღმდეგ იქნება მიმართული. დიდი მადლობა. Მოდი პირველი კითხვით დავიწყებთ თქვენი ნებართვით. Მე გამიჭირდება დეტალებზე დღეს საუბარი, იმიტომ რომ ეს დეტალები ჯერჯერობით არ არსებობს, ჩვენ ამაზე ვიწყებთ მუშაობას. Ავიღეთ ორკვირიანი ვადა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ეს კანონპროექტი მოვამზადოთ. ეს არ იქნება რთული კანონპროექტი, მაგრამ იქნება სამჯერო ბევრ დეტალზე, ამ კუთხით შეიძლება სირთულე იყოს და სწორედ ამიტომ, რომ რაღაც სახელების დარქმევა, როგორც წარსულში ნაწილობრივ მოახერხეს ზოგიერთ კანონზე და რაღაც მანიპულაციები, რაღაც სპეკულაციები რომ მოახერხონ, მოვუწოდებთ ყველას, ვინც კი იმ ღირებულებების ირგვლივ და დასაცავად შეიძლება თავი მოიყარონ. Ყველას აბსოლუტურად, ეს ჟურნალისტი იქნება თუ სხვა, არ აქვს მნიშვნელობა ეხლა ჟურნალისტი ამ შემთხვევაში პირობითად თქვენ ხედავთ და ამიტომ ნებისმიერს, ვისაც უნდა რომ ეს ღირებულებები იყოს დაცული და ვისაც უნდა რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში იყოს გარანტია იმისა, რომ სამომავლოდ ვერანაირი იდეოლოგია ვერ შეარყევს მიდგომას, რომლის მიხედვითაც დიახ, ყველა ადამიანის უფლება, ნებისმიერი ადამიანის უფლება განუხრელად უნდა იყოს დაცული, ძალიან პრინციპულად, ძალიან მკაცრად მეტიც. მაგრამ ეს არ უნდა აგვერიოს ჩვენ პროპაგანდაში, არ უნდა აგვერიოს ფსევდოლიბერალური მიმართულების პროპაგანდაში, არ უნდა აგვერიოს იმაში, რომ ხვალ ვიღაცას არ უნდა მოუნდეს დედა და мама გააქროს ჩვენი ტერმინოლოგიიდან და ჩვენი საუბრებიდან. არ უნდა აგვერიოს იმაში, რომ ნებისმიერი განსხვავების მიუხედავად, ნებისმიერი ხასუსავ განსხვავების მიუხედავად ჩვენ დავიცვათ ნებისმიერი ადამიანის უფლება ბოლომდე და არავინ ამ თემას არ უნდა მიეკაროს. პირდაპირ რომ ვთქვათ, მაგრამ მეორე მხრივ ეს არნიშნავს იმას, რომ პროპაგანდა ამ საკითხების უნდა ვაქციოთ წესად. ჩვენ ამას თავშივე უნდა დაუპირისპიროთ. როდესაც 2017 წელს ჩვენ წერდით კონსტიტუციაში, რომ ქორწინება ეს არის ქალისა და მამაკაცის კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით, მაშინ ჩვენ გვსაყვედურობდნენ, რატომ დადგა ეს საკითხი დღის წესრიგში? საიდან მოიტანეთ ეს პრობლემა? ხო არ არსებობს. ვინ გეუბნებათ, რომ ეს ასე არ არის?
რომ ეს არის რაღაც რუსული მიდგომა. Amas გვეუბნებოდნენ არგუმენტების სახით და დღეს თანამედროვე პრობლემებმა, თანამედროვე სოფლიოში არსებულმა ფსევდოლიბერალურმა მიდგომებმა აჩვენა რომ დიახ, თურმე 2017 წელს ჩვენ მყარი გარანტია აგვიღია ამ ჩანაწერით, რომ საქართველოში მესამე ტერმინი, მესამე სქესი ვერ გაჩნდება. Რაღაც გენდერულის კვოტით შემოპარე, ანუ ამ სიტყვის შემოპარებით, სხვა რაღაცის ნაგულისხმები, სხვა რაღაცის დახატვა ისე, რომ რაღაცნაირად შემოგვაპარონ სხვა ტერმინები გარდა ქალისა და მამაკაცისა, სხვა სქესის აღიარების ცელობები ქონდეთ, ასე რომ ვთქვათ, მოკლედ, ეს ვერ იქნება. შესაბამისად, ჩვენ თურმე დავაზღვიეთ 2017 წელს ძალიან სერიოზული პრობლემა, პრევენცია გავაკეთეთ და მოახდინეთ ამ პრობლემის. შესაბამისად, ამისად ჩვენ ახლა იგივეს ვაკეთებთ. თანამედროვე გამოწვევა არის ამ ფსევდოლიბერალური პროპაგანდისგან დაზღვევა და ჩვენ საკანონმდებლო დონეზე ამას გავაკეთებთ და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ყველას, ვინც ამ ღირებულებების გვერდით შეიძლება დადგეს, რომ შემოგვიერთდნენ ამ ინიციატივაში და რაღაც საკითხებზე რომ არ ისპეკულირონ, თავად გააჩინონ ინიციატივები, როგორ შეიძლება მოხდეს უფლებების დაცვის და პროპაგანდის გამიჯვნა ერთმანეთსგან. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, შეიძლება ჩვენ თავისუფლად დაგვეტოვებინა კომენტარის გარეშე, იმიტომ რომ მიგონია, რომ 17 კომენტარიც არ ჭირდება ამას. Რა იყო ის, რაც ქალბატონ სალომეს არ უკადრია დღემდე? ერთადერთი ეს იყო პატრიარქის მიმართ მძიმე შეურაცხყოფა თავდასხმა ეკლესიაზე პატრიარქზე, დღეს ესეც მოახერხა. Ანუ ეს ადასტურებს იმ მიდგომას, რომ მას არ ვიცი, რაღაც შეეცვალა საერთოდ აზროვნება, მართლა ასე ფიქრობს, თუ ვიღაც ავალებს ეს ვიღაც ნაცნობდროობა ან მისი პატრონი, არ ვიცი. Მაგრამ ყველა შემთხვევაში ფაქტი სახეზე გვაქვს, რომ ქალბატონმა სალომემ ესეც მოახერხა, პატრიარქს დაესხა თავს და ადამიანზე, ცოცხალ ადამიანზე, რომელმაც ძალიან დიდი ხანი უნდა იცოცხლოს კიდევ და ჯანმრთელობა უნდა უსურვოთ, ლაპარაკობს მის შემცვლელზე, ლაპარაკობს მის სისუსტეზე და რაღაც მინიშნების კონტექსში პროევროპულ და რუსულ განსხვავებზე მართვისას აპატრიარქოში. სად დადგა ეს დღის წესრიგში? Რა პროევროპული მართვა? Რაიმე შეამჩნია ისეთი, რომ იყო მართვა, სადაც რუსული ელემენტები იკითხებოდა და ამას პატრიარქს აბრალებს, თუ რა ხდება? Ანუ მე მგონია, რომ რბილი ნათქვამიც კია სიბინძურე, თუ ამ კომენტარს დავარქმევთ ამ ტერმინს, ამ სიტყვას გამოვიყენებთ, იმიტომ რომ აქამდე მას ეს არ უკადრია და იკადრა ის, რაც ყველაზე რადიკალური ოპოზიციის მხოლოდ ნაწილმა იკადრა, რამდენიმე ადამიანმა, და ეს არის პატრიარქზე თავდასხმა. მაშინ საქართველოს ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა მამუკამ დინარაძემ ფსევდო ლიბერალურ პროპაგანდაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მართველი გუნდი მას საკანონმდებლო დონეზე დაუპირისპირდება, შესაბამისი კანონპროექტი კი პარლამენტს ორ კვირაში წარედგინება. Ჩვენ ამ კანონპროექტის შესახებ მე დეტალსაც და მე შეფასებასაც უკვე ხვალიდან მოვისმენთ, სავარაუდოდ მანამდე მთავრობის კეთილსინდისიერების შესახებ ვისაუბრებთ. ეს სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის წევრ სახელმწიფოთა შორის პირველ 20-ში მოგვახვედრა. Ამ კრიტერიუმმა ევროკავშირის კანდიდატ ყველა ქვეყანაზე კი წინ ვართ. საქართველოს პროგრესის მორიგი საერთაშორისო აღიარება მსოფლიოში ყველაზე გავლენიან შემფასებელს Heritage Foundation-ს ეკუთვნის. ელიტარული კორუფცია, ქთამი, ნეპოტიზმი, გადაწყვეტილება 12 კრიტერიუმის შეფასების შედეგია და ჩვენს ქვეყანას ყველა მიმართულებით წინს ვლაქვს. არა კეთილსინდისიერებიდან კეთილსინდისიერებამდე, რა პროგრესი განიცადა საქართველომ 2012 წლის შემდეგ? ნინო არღვლიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, მსოფლიოში ყველაზე გავლენიანი შემფასებელი ამბობს, რომ მთავრობის კეთილსინდისიერების თვალსაზრისით ისტორიაში პირველად საქართველო ევროპის საუკეთესო 20-ში. ჰერიტიჯის 2024 წლის რეიტინგი 12 ინდიკატორით მომზადდა და მათ შორის არის როგორც ბიზნესის კეთებისთვის შექმნილი გარემო საქართველოში, ისე კანონის უზენაესობა. დღეს ამ თემის შეფასებისას და ამ თემაზე საუბრისას ქვეყნის ვიცე-პრემიერმა ლევან დავითაშვილმა თქვა, რომ 34-ჯერ გაუმჯობესებული პოზიცია მთავრობის ეფექტიან მუშაობას უკავშირდება და სწორედ მთავრობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მომავალ წელს საქართველოს ხელისუფლება იგივე რეიტინგების მკვეთრად გაუმჯობესებისთვის ემზადება.
ქთამის გამოძალვის ნეპოტიზმის მფარველობისა და გაფლანგვის სიმცირით ისტორიაში პირველად საქართველო ევროპის საუკეთესო ოცეულშია და უსწრებს ევროკავშირის წევრ 11, ნატოს წევრ 13 და ევროკავშირის კანდიდატ ყველა ქვეყანას. მთავრობის კეთილ სინდისიერებასთან დაკავშირებით ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგში საქართველო 184 ქვეყანას შორის 38 ადგილზეა. Faptul că la martulebi ce nu știam nici au început să bagoac să cartelo etertim moțiunile va trebui să avem plebis cutrit finanțele să avem plebis cutrit să plioși să cartelo meoriat gălzia esmiute tepsi mazerom să cartelo și businessis câte bis cutrit să avem supali care muarat economicul din slas că sunt obsesaris ce ni politicați imistuisrom cu aneși cones economicul izda stabiluroba prognozire badoba. Washingtonis numărul 1 al analiticului centrei ქვეყნის წინსვლას ადასტურებს paralelurat că Riga ar სამთავრობოებსა და ოპოზიციას რეპუტაციულად აანგრევს. Mati ყველა მცდელობა დაერწმუნებინათ ადამიანები მთავრობის არაკეთილ სინდისიერებაში ჰერიტიჯის ანგარიშმა გაანულა. Კორუფციის აღების ინდექსი ესა მექთამობის მატრიცა და ეს არის კორუფციის კონტროლი მსოფლიო ბანკისა, რომელიც ხაზგასმით ელიტური კორუფციის და კერძო ინტერესებისათვის სახელმწიფოს მიტაცებისაგან თავისუფლებას ამოწმებს. Რაც შეეხება აცდენას კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით განცხადებებსა და კვლევებს შორის. Ამის საფუძველი შეიძლება იყოს ლობისტური საქმიანობა და კარგად დანაკრებული, ასე ვთქვათ, კონკრეტული პირი ლობისტური საქმიანობის შედეგად, რომელიც მიკერძოებულია. Opoziția საზოგადოებას არწმუნებდა, რომ კორუფცია, ქთამი, ნეპოტიზმი მთავარი პრობლემა იყო, თუმცა გაირკვა, რომ ამ მხრივ ქვეყანამ რეალურად წარმატებას მიაღწია. Სწორედ ამიტომ რეიტინგებმა დღეს ოპოზიცია ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. Ყველა რეიტინგში, მათ შორის ყველა კვლევაში, საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ განხორციელებულში, ნათლა წერია, რომ საქართველოში ყვავის ელიტური კორუფცია. ჰერიტიჯზე გავლენიანი რომელი? Კი, მაგრამ აქ არ არის საუბარი ელიტურ კორუფციაზე, აქ არის საუბარი მექთამეობაზე. რაზე დაყრდნობით ამბობთ? საერთაშორისო ორგანიზაციების ყველა კვლევაში. რომელზე მაგალითად? ძალიან ბევრში, რაც მოგ მაგალითად? მაგალითად ყველა, მე ვამბობ, უკლებლივ ყველა კვლევაში საქართველო მოხსენიებულია როგორც ქვეყანა, სადაც ყვავის ელიტური კორუფცია. Ერთი კონკრეტულიც რომ გვიგო? Ну, ბევრი, ყველა. საქართველოს მოქალაქე ქეთა უმრავლესობა ებრძვის სიღარიბეს, უმუშევრობას და უპერსპექტივობას და დიდი ნაწილი მიდის ქვეყნიდან, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არსებობს ღირსეული მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები. Europasa da regionshi lideri kveqnis khelisuflebas oponentebis arts toni da arts ritorika araqvirobs radgan is rats kveqnis zarmateba kartuli otsneba ambobs rom opozitsiistvis tsarumateblobas nishnavs eseti autoritetuli kveqti organizatsia rotsa devs aset shedegebs tavis tava tskhadi ari khas usos kidev ertkhel tu randomnat tsora da tarmindevrugat vitardeba kveqana da shetsdomas sheqvana chveni sazogadoebis romotsats stilobs rogorts opozitsia aseve opozițiuri, media, da, și să vă mulțumesc expertebi, argamovat, radgan, ari, și să vă mulțumesc, ari, faktebi, ari, ședegebi, romelic, stavi, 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 pascom, scurtmis, canitarebis, canitarebis, dar realovas. Საავალუტო და მსოფლიო ბანკის წევრ ქვეყნებს შორის ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგში საქართველო 203 ქვეყანას შორის საუკეთესო ოცეულშია. Ამავე რეიტინგით ჩვენს ქვეყანას 2012 წელს არაკეთილ სინდისიერის სტატუსი ჰქონდა და ეგრეთ წოდებული რეპრესიული მართველობის ზონას მიეკუთვნებოდა. Ქვეყნის პროგრესზე საუბრისას ხელისუფლებას და ანალიტიკოსებით ცალკე გამოყოფენ ეკონომიკას. საქსტატის მონაცემებზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სფეროში სტაბილური ზრდა აღინიშნება. Დადებითი დინამიკა კი მთავრობის ეკონომიკურ გუნდს უფრო მეტი ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს. მაღალი ეკონომიკური ზრდა მეტ დასაქმებულს და ნაკლებ უმუშევარს ნიშნავს. Თამარ შარიქაძე მეტი დეტალით. Ქვეყანაში ეკონომიკური მიმართულებით დადებითი ტენდენცია გრძელდება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე აისახა. ციფრებში ეს მაჩვენებელი 5.8%-ია. მშენებლობა, საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობა, ინფორმაცია და კომუნიკაციების დარგები. ეს სფეროებია, საიდანაც საქართველოს ბიუჯეტში გადასახადის სახით ყველაზე მეტი ფინანსები შევიდა. ამან კი ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა გამოიწვია. Შენობლობის სექტორში ზრდა დაკავშირებულია საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობების მშენებლობასთან. Მათ შორის გზებისა და ავტობანების მშენებლობა, გამანაწილებელი საინჟინრო ობიექტების მშენებლობა. Საფინანსო და სადაზღვო საქმიანობის სექტორში ზრდა ძირითადად
განპირობებულია კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების ზრდით. Ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში ზრდა ძირითადად განპირობებულია საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და კომპიუტერული მომსახურების საქმიანობებში განხორციელებული მომსახურების მოცულობის ზრდასთან. Ხელისუფლება თითქმის 6%-იან ზრდას დადებითად აფასებს. Აცხადებენ, რომ ქვეყანა ეკონომიკურ ზრდას განაგრძობს. Მთავრობაში განმარტავენ, რომ მათი მიზანი პოზიტიური მაჩვენებლის შენარჩუნება. საქართველოს მთავრობის მიზანია, რომ ხელი შეუწყოს ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპების შენარჩუნებას და ის ტენდენცია, რომელიც ბოლო წლებში ქონდა, შევინარჩუნოთ და უფრო გავაძლიეროთ ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. Ამ მიმართულებით არაერთი აქტივობა არის დაგეგმილი, მათ შორის ჩვენი მიზანია, რომ უფრო ეფექტიანი გავხადოთ სახელმწიფო პროგრამები და უფრო მეტად მორგებული გავხადოთ კერძო სექტორის საჭიროებებზე. კარგი მაჩვენებელია დასაწყისისათვის. შეგახსენებთ, რომ შარშან ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 7.15% დონეზე იყო, შარშან წინ 11% არის ეროვნული ეკონომიკის ზრდა დაფიქსირებული, რაც მიუთითებს იმას, რომ საქართველო განაგრძობს კარგი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლების დემონსტრირებას. სახელისუფლებო გუნდის განცხადებით, მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლის ზრდა სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ გასულ წელს ექსპორტის 9%-ამდე გაზრდამ და ტურიზმის სექტორში ისტორიულმა მაჩვენებელმა ქვეყნის ეკონომიკაზე დადებითად იმოქმედა. რასაკვირველია, რჩება ძალიან ბევრი პრობლემა, რჩება არაერთი ოჯახი, მე სიღალიბესთან ჯერ კიდევ იბძვის და ამაში მათ ექნებათ ხელისუფლების მხარდაჭერა შემდეგ წლებშიც, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ძალიან იმედის მონაცემებია და კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ საქართველო არა მხოლოდ დემოკრატიის, ადამიანის უფლებების კუთხით უახლოვდება და ინტეგრირდება ევროპაში, ევროპულ სივრცეში, არამედ ეკონომიკითაც საქართველო მიდის სწორი გზით. მნიშვნელოვანია ასევე გასული წლის შეჯამება, დაფიქსირდა 7.5% ეკონომიკური ზრდა, რომელიც ესე იგი მოსალოდნელზე გაცილებით მაღალი იყო. სწორი რეფორმები, სწორი მიდგომები, პრაგმატული პოლიტიკა გვაძლევს შედეგს. თითეული მიმართულებით ყველა სექტორში დასაქმებულ საჯარო თუ რიგი თანამშრომლებს გაეზარდათ ხელფასები და ჩვენ ეს ყველაფერი მოქცა სწორედ ამ სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ. ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე პოზიტიური მოლოდინებია, სახელმწიფო პოლიტიკა კი უცვლელი. დადებითი მაჩვენებლის შესანარჩუნებლად ხელისუფლება კერძო სექტორისთვის სახელმწიფო პროგრამებს კიდევ უფრო ხელმისაწვდომს გახდის, რამაც ქვეყანაში მეტი სამუშაო ადგილი უნდა შექმნას. Ისტორიული მეგობრობა და მჭიდრო პოლიტიკური ურთიერთობა პრემიერ-მინისტრის საქართველოში ისრაელის ელჩს ხადას მეიცაც შეხვდა. ყურადღება დაეთმო სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების პოზიტიურ დინამიკას. საქართველო მიესალმება მომავალ წელს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მოლაპარაკებების დაწყებას. ირაკლი კობახიძემ დიპლომატს კიდევ ერთხელ გამოუცხადა სოლიდარობა 2023 წლის 7 ოქტომბერს ისრაელის სახელმწიფოსა და მოქალაქეებზე ტერორისტული თავდასხმის გამო. Მთავრობის მეთაური საქართველოში დღესვე იტალიის ელჩს შეხვდა. ირაკლი კობახიძემ ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს პროგრესზე ისაუბრა და იტალიის, როგორც ევროკავშირის ერთ-ერთი დამფუძნებლის მხარდაჭერის მნიშვნელობა აღნიშნა. მხარეებმა სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის შესახებაც იმჩელეს. პრემიერ-მინისტრმა ინდოეთის ელჩსაც უმასპინძლა, აღინიშნა ინდოეთის გადაწყვეტილება თბილისში მუდმივი დიპლომატიური მისიის გახსნასთან დაკავშირებით, ასევე ქვეყნებს შორის პირდაპირი ფრენის დაწყების მნიშვნელობა. პრემიერმა ელჩს მადლობა გადაუხადა სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცე მხარდაჭერისთვის. ინდოელ დიპლომატ ჩინაგან საქმეთა მინისტრით შეხვდა, მხარეებმა ორ ქვეყანას შორის სამართალდამცველ სფეროში არსებულ ნაყოფიერ თანამშრომლობასა და სამომავლო ურთიერთობის გაღრმავებაზე ისაუბრეს. შეხვედრა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველი მოადგილეც ესწრებოდა. რატომ საუბრობს პრეზიდენტი პატრიარქის შემცვლელზე? სალომე ზურაბიშვილს მორიგი უნებართვო ვიზიტიდან კიდევ ერთი სკანდალი მოაქვს. ჩეთემ ჰაუსში გამართული დისკუსია მან იმის სათქმელად გამოიყენა, რომ ილია მეორე სუსტია. პრეზიდენტი იმ ადამიანის შემცვლელზე საუბრობს, რომელიც ქართულ ეკლესიას 57 წელია მართავს, იყენებს ეპითეტებს პროევროპელი, პროქართველი, პრორუსი. რას ნიშნავს ამ შინაარსის გამოსვლა? გიორგი აბაზაძემ საკმაოდ ძვავა შეფასებები მოისმინა.
Dit Britanici unebartuat gangzavrebulma Salome Zurabishvilma tribuna Catolicos Patriarchis საწინააღმდეგო განცხადებისთვის გამოიყენა. Chatham House-ში ქართული ეკლესიის როლზე ეკითხეს და როგორც აღმოჩნდა თავისი პრეზიდენტობის ბოლო წელს, ილია მეორის მართვის სისტემა აღარ მოსწონს და მართლმადიდებელ ეკლესიაში თანამედროვეობასა და ცვლილებებს ითხოვს. Salome Zurabishvili უკვე საუბრობს ილია მეორის შემცვლელზე, თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს ეკლესიის მომავალი პატრიარქი. Ძალიან კომპლექსური ვითარება არის იმიზეზიც დღეს პატრიარქის სისუსტეა, რომელმაც აქამდე ძალიან მტკიცედ შეინარჩუნა ეკლესიის ძველი მეთოდები. Ვფიქრობ, მართლმადიდებლური ეკლესია, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა მართლმადიდებლურ ქვეყანაში ძალიან ახლოს არის ძალასთან და მიდრეკილია აჰყვეს თანამედროვე მიდგომას. Მე ვიტყოდი მიდრეკილია ნიუანსების ცვლილებისკენ. Ასე რომ იმედი მაქვს, რომ ეკლესია ამ შემთხვევაშიც პროდასალურ რიტორიკას მიჰყვება და რადგან ვარ ოპტიმისტი და დარწმუნებული ვარ საქართველოს გამძლეობაში, ქართული ეკლესია მოახერხებს პროქართული და პროევროპული პატრიარქის არჩევას და არა პრორუსის. Ვიდრე Salome Zurabishvili მომავალ პატრიარქში პროევროპულობას ეძებს, მას ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტი განუმარტავს, რომ ეკლესიაში მთავარი ქრისტიანული ღირებულებებია. Zurabishvilis მხრიდან მომავალ პატრიარქზე საუბარს კი უხერხულს უწოდებს. Პროევროპული პროევროპულის პოჭური კატეგორიები და ჩვენ ასე არ ვაზროვნეთ, არ ვჯერობთ. ჩვენ თითქოსია ქრისტიანული ნორმები, ქრისტიანული უფლებების, როცა ათი წნება არის და იმ წნებების მიხედვით ვჯერობთ, არაფერს არ შეეხება პოლიტიკური კატეგორიები. Мне вертები ქალბატონი შალომე რაში ხედავს პროევროპულობას და პროევროპულობას, ვის აირჩევენ ერთი ლაპარაკებაზე დადრია. Rato ereva ikasiši da sakhaeši da upe ratasa tantavisi prezvalder savcelebs es arvicit chenes misi pasulzeba umsagitkhia. Salome Zurabishvilis radikalur ganzkhadebas mtsave reaktsia mokhva saparlamento umravlesobashi. Martvel gunchi amboben rom davalebebis shemsrulebeli Salome Zurabishvili umjobesia istorias gaetsnos. Kveqnis interesebis datsva chvens eklesiastan martmaideblobastan da chvens patriarktan asotsirdeba. Ase modivart და ასე ვიქნებით მომავალში. ეს მცდელობა, რომ დააკნინონ და რაღაც აუგად მოიხსენიონ, კიდევ ერთხელ კომენტარსაც ვერ ვაკეთებ რა, ისეთი რა ვიცი, მიუღებელია ჩემთვის და დასაგმობია. სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს ზურაბიშვილს უკვე. სახელმწიფო ხო დაალაგა უკვე მართლობის სტილი როგორ უნდა იყოს და ახლა ეკლესიაში შევიდა და ახლა იქაც დაალაგებს, ასრულებს თავის პატრონის დავალებებს. პატრონის დავალებები რა არის? სადაც არის სიძლიერე ქართული იდენტობის და სახელმწიფოსი, აიქ უნდა დაარტყოს. პატრიარქის ისტორია თუ არ იცის, ვინმეს მაინც კითხოს, რომ როგორი ცხოვრა დღევანდელმა პატრიარქმა, რა მიღწევებია ქართულ საზოგადოებაში და ეკლესიაში. Salome Zurabishvilis მიერ გაკეთებულმა რადიკალურმა განცხადებამ მის მიმართ იმაზე მეტი კითხვა გააჩინა, ვიდრე პასუხები არსებობს. Saakashvilis მეგობრების ლობიზმის შედეგი და პროვოკაცია საქართველოს წინააღმდეგ. არაერთი მცდარი ჩანაწერის ავტორი და მსჯავრდებულის აქტიური დამცველი ანა ფოტიკა Salome Zurabishvilis პატიმრის შეწყალებისაკენ ევროპარლამენტის რეზოლუციიდან მოუწოდებს. გაემიჩნება თუ არა ევროკავშირის Saakashvilis მეგობარი ევროპარლამენტარების პოზიციას. Sofia Berizia პირდაპირ ეთერში. Ხატია, შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ინიციატივა შალვა პაპუაშვილს აქვს, პირველ კანონმდებელს მიაჩნია, რომ დროა ევროკავშირი ევროპარლამენტარების ნაწილის ცილისწამებლურ განცხადებებს გაემიჯნოს. Პირველ კანონმდებელს აინტერესებს, ევროკავშირი იზიარებს თუ არა საერთო ღირებულებებს, თუ ევროპარლამენტარების ვიწრო ინტერესებს ექვემდებარებიან. დღეს პირველი კანონმდებელი ვრცელი განცხადებით გამოეხმაურა ანა ფოტიგას მოთხოვნით ევროპარლამენტის რეზოლუციაში გაჩენილ ჩასწორებას. Ამგვარი განცხადებების ავტორები საერთოდ ვერ ხვდებიან Saakashvilisა და მისი უცხოელი მფარველების მიმართ ქართული საზოგადოების უმრავლესობის მხრიდან ნეგატიურ დამოკიდებულებას. Მაშინ, როდესაც Saakashvilis ლობისტები მიესალმებიან საქართველოს ექს-პრეზიდენტის დამსახურებებს, ქართველების უმეტესობისთვის ყველაფერი დიამეტრალურად საპირისპიროა. Უფრო მეტიც, დასავლელი პოლიტიკოსების ასეთი აუხსნელი განცხადებები გარკვეულ კოგნიტურ დისონანსს იწვევს, როდესაც ადამიანები იწყებენ კითხვას, თუ როგორ შეუძლია დემოკრატიულ დასავლეთს კლაუ მხარს უჭერდეს ავტორიტარულ ფიგურას. ეს ასევე ბადებს ეჭვს იმის შესახებ, ხომ არ არის დეკლარირებული დასავლური ღირებულებები უბრალო ხრიკი გარკვეული გეოპოლიტიკური მიზნების მისაღწევად. ყოფილი და მოქმედი უცხოელი პოლიტიკოსები, რომლებიც მხარს უჭერენ Saakashvilis, ჩვეულებრივ მიუთითებენ ამ უკანასკნელის როლზე დემოკრატიულ ტრანსფორმაციაში, ინსტიტუციების მშენებლობასა და 2008 წელს რუსეთის შემოჭრის მოგირიებაში. სინამდვილეში ეს ზუსტად ის საკითხებია, რომელთა დარღვევისთვისაც Saakashvili ქართველების უმეტესობისთვის ბოროტმოქმედად რჩება. Saakashvilis შესახებ ხელოვნურად შეკოწიწებული საერთაშორისო იმიჯისგან განსხვავებით, ქართველებმა პირადად იციან, რა მოუტანა მისმა რეჟიმმა ქვეყანას და ცალკეულ მოქალაქეს. ადამიანის უფლებების
მასობრივი დარღვევა, გაჩუმებული მედია, დატერორებული ბიზნესი, ელიტური კორუფცია, ქეთმაღლური დამოკიდებულება საკუთარი ხალხის მიმართ და მშიშრული ქცევა რუსეთთან ომის დროს. ასე ახსოვს ქართველ სააკაშვილის თითქმის მთელი 10 წლეულის მძიმე მმართველობა. პუტინი სააკაშვილის დაპირისპირება არასწორი აღქმის ნაწილია, რადგან პუტინმა თავისი მიზნების უმეტეს ნაწილს საქართველოში სწორედ სააკაშვილის მმართველობის დროს მიაღწია, როდესაც მოხდა ჩვენი ტერიტორიების 20%-ის ოკუპაცია. Სწორედ ეს ახსოვს ჩვენს ხალხს და არა სააკაშვილის რიტორიკა. Სამწუხაროდ, ზოგიერთი ჩვენი მტერმოყარისთვის საქართველოს მიმართ დამოკიდებულება განისაზღვრება მხოლოდ იმ მითით, რომ სააკაშვილი თურმე პუტინის პირადი მტერი იყო. ქართველების გაუგნების კიდევ უფრო დიდი მიზეზია სააკაშვილის უცხოელი მეგობრებისა და მფარველების თვალთმაქცური საქციელი, როდესაც საქმე საქართველოში დემოკრატიას ეხება. 2003-დან 2012 წლამდე ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევის მიუხედავად, ეს უცხოელები სააკაშვილის ერთგულები დარჩნენ და პრაქტიკულად არასოდეს ამოუღია თქმა მისი დანაშაულების წინააღმდეგ. და პირიქით, მიუხედავად ქართული ოცნების შტამბეშტავი დემოკრატიული შედეგებისა, 2012 წლიდან, რა თქმა უნდა, გამოხატული რეალური ფაქტებით, რიცხვებითა და ციფრებით და არა საზღვარგარეთ დამახინჯებული მიზანმიმართულად მოგონილი ახმებით, იგივე უცხოელები საქართველოს მთავრობას უკვე 10 წელზე მეტი ალანძღავენ. საბედნიეროდ ქართულმა ხალხმა იცის, სად არის სიმართლე. 2012 წლიდან სააკაშვილის პარტიამ 8 არჩევნები წააგო. იქნება ეს საპარლამენტო, საპრეზიდენტო და მუნიციპალური. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ახლა უკვე იმისთვის იბრძვის, რომ წლევანდელ არჩევნებზე როგორმე საარჩევნო ბარიერი გადალახოს, რადგან ქართულ პოლიტიკაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სწრაფად ყალიბდება მარგინალურ პოლიტიკურ ჯგუფად. ეს კარგი მაჩვენებელია იმისა, თუ რას ფიქრობს ხალხი ნაციონალური მოძრაობის ბელადზე, თუმცა სააკაშვილის დასავლელი მეგობრები და მფარველები კვლავ ერთგულნი რჩებიან თავისივე შექმნილი მითისა, რაც მოწმობს, რომ მათ სრულიად დაკარგეს კავშირი რეალობასთან. უცხოელი პოლიტიკოსები, რომლებიც სააკაშვილის სასტიკი რეჟიმის ლოიალურები იყვნენ, მაგრამ ახლა გაუმართლებლად აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას, სააკაშვილის მეგობრები არიან და არა საქართველოსი. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა უცხოელმა მეგობრებმა და კოლეგებმა საქართველოსთან ურთიერთობა აწარმოონ საერთო ღირებულებების ან სულ მცირე საერთო ეროვნული ინტერესების საფუძველზე და არა პირადი სიმპათიების მიხედვით. დადგა დრო, რომ ევროკავშირი ოფიციალურად გაემიჩნოს ევროპარლამენტარების ცილის მწამებლურ განცხადებებს. ჩვენი შეკითხვა ევროკავშირისადმი იმაზეა, იზიარებენ თუ არა ისინი ჩვენს საერთო ღირებულებებს, თუ ევროპარლამენტარების ვიწრო ინტერესებს ექვემდებარებიან. მიგვაჩნია, რომ მთავარი ჩვენი საერთო საქმეა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ჩვენ მომავალზე უნდა ვიფიქროთ. ევროპარლამენტის რეზოლუციაში მოხვედრილი შესწორება ქართული ოცნებისთვის გლობალური ლობისტური კამპანიის მხოლოდ ნაწილია და ამჯერად დაკვეთის შემსრულებელი სწორედ ევროპარლამენტარი ანა ფოტიგა გახლავთ. მას შემდეგ, რაც ფოტიგამ საკუთარ მიზანს მიაღწია, სოციალურ ქსელში პოსტიც გამოაქვეყნა და ნაციონალური მოძრაობისა და მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერებისგან მადლობაც დაიმსახურა. მადლობა მოკავშირე ევროპარლამენტარებს ვივა მედის კლინიკიდან თავად ბატიმარმა სააკაშვილმა შეუთვალა. ანა ფოტიგა, ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერი და მიხელ სააკაშვილის პირადი მეგობარი. ევროპარლამენტის საგარეო უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ რეზოლუციაში შესწორებას ითხოვს და შედეგად დოკუმენტში მოკლე ჩანაწერად მძიმე დანაშაულში ბრალდებული და მსჯავრდებული სააკაშვილის შეწყალების მოთხოვნა ჩნდება. ფოტიგა ამით არ კმაყოფილდება, ლობისტურ კამპანიას სოციალურ ქსელში განაგრძობს და ნაციონალური მოძრაობის პატიმარ ლიდერს პუტინის პირად პატიმარს უწოდებს. მიხელ სააკაშვილი პუტინის პირადი მტერი და პატიმარია. ჩვენ ვერ დავუშვებთ, რომ ის ციხეში დაიღუპოს. მაკაბოჭორეშვილი, რომელიც ამ რეზოლუციის კენჭისყრის დროს თავადაც სტრასბურგში იმყოფებოდა, ამბობს, რომ ფოტიგას სახელობის ჩანაწერი რეზოლუციის კონტექსტში არ უნდა განვიხილოთ. ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარისთვის ეს შესწორება იმ ლობისტური კამპანიის გაგრძელებაა, რომელიც პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დაიწყო და თბილისში ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გააგრძელეს. ეს არის ზოგადად იმ ლობისტური კამპანიის ნაწილი, რაც მიმდინარეობს უკვე წლებია მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების თუ დახსნის მოთხოვნით და ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ დააზიანოს კიდევ ერთხელ საქართველოს ინტერესები და ამ შემთხვევაში მოახდინოს ეწოლა სალომე ზურაბიშვილზე. ლობისტურ კამპანიას არც ამჯერად ჩამორჩა ნაციონალური მოძრაობა. საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე თინა ბუკუჩავამ სააკაშვილის თავისუფლება ქვეყნის ევროპულ მომავალს დაუკავშირა. ეს მაშინ, როცა საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღება სულ სხვა რამეს ამტკიცებს. სხვა რამეს ამტკიცებენ სხვა ოპოზიციური პარტიებიც. სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნა, რომ წინასწარ დაგეგმილი კამპანიის ნაწილია, ამას ადასტურებს ევროპაში პარტია საქართველოსთვის წევრების მიერ გამართული შეხვედრებიც. ჰქონდა ოფიციალურ საკმაოდ მაღალ პოლიტიკურ
თანდებობის პირებთან შეხვედრა, არც ერთ ასეთ შეხვედრაზე სააკაშვილი საკითხი საერთოდ არ წამოჭრილო, იმიტომ რომ მათთვის პოლიტიკური თვალსაზრისით სააკაშვილი საინტერესო არ არის. ჩვენი ქვეყნის ისტორიული, ეროვნული და ევროპული მომავლის მორალი და ლოგიკა მოითხოვს ქვეყნის მესამე პრეზიდენტის თავისუფლებას. პრეზიდენტ ზურაბიშვილმა ევროპისკენ მიმავალ ქართულ ხალხს შეუძლია აჩვენოს, რომ ის უსმენს ევროპას. Cartulii ოცნება ვარაუდობს, რომ ევროპარლამენტართა ნაწილის მხრიდან პროვოკაციული და უსამართლო მოთხოვნა საქართველოში დასავლურ განწყობებს დააზიანებს. Ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგით მოქმედი ანა ფოტიგასთვის მიცემული დავალება სახელისუფლებო ძალისთვის არა მხოლოდ ქართულ მართლმსაჯულებაში, არამედ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკაში ჩარევა. Მაშინ, როდესაც სტრასბურგის სასამართლომ და ყველა საერთაშორისო ინსტიტუტმა აღიარა, რომ ქართული მართლმსაჯულება მიხეილ სააკაშვილის მიმართ არის მართალი, ძალიან სამწუხაროა, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციაში ბოლო წუთში რადიკალური ოპოზიციის ლობისტების მხრიდან ჩნდება ჩანაწერი. Მუდმივად ახდენს, ასე ვთქვათ, შეტევას საქართველოზე, როდესაც საქართველოს აბრალებს ხან მაწამეს, ხან მომწამლეს, ხან არ მკურნალობენ და ასე შემდეგ. Და ეს ყველაფერი არის ფეიკი. ეს ყველაფერი არის მიმართული იმ იქითკენ, რომ ქვეყანაში პოლარიზაცია გაიზარდოს. ხდება გარკვეული ლობისტების და ამ შემთხვევაში ანაფუტიკას მეშვეობით ბოლო მომენტში რეზოლუციაში შეტანილი ცვლილებით ფაქტობრივად პოლარიზაციის ხელშეწყობა. საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე მაღლა სააკაშვილის საკითხს აყენებს, რაც არის დაუშვებელი და აჩენს გონივრულ ეჭვს, რომ ის სააკაშვილის ოჯახისგან და ამ ლობისტებისგან ფინანსდება და ეს ინტერესი გააჩნია. ვიღაცა იხდის თანხას, ეს შემდეგ ინიღმება ლობიზმით და ხდება ასეთი რეზოლუციების მიღება. რა თქმა უნდა, ძალიან მძიმეა და აზიანებს ამ ურთიერთობებს, რაც არსებობს დასავლეთთან. ეს ანა ფოტიგას მხრიდან ლობისტური კამპანიის პირველი შემთხვევა არ არის. მანდა კიდევ რამდენიმე ევროპარლამენტარმა სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით წარსულში ევროპარლამენტში პოლიტიკური პერფორმანსიც კი გამართეს. Dar asta nu a fost trei zile de live și Magdalena Șulda Gheorghe Putcar a zăguit TV, pentru a prieteni să avem și de obicei. Să avem și de obicei, imediat de live și tumare trei scaha ca la zeic nebat, filisi smertan ce în vila pare că politica ze, de dacă la chestii sunt nici nu l-am sacit hebze, dar mu a fost să fac burtomaci, să ce ni nacrebi să interese agenda vismanății la obicei. Îl sulebă tu ara să asta au luat slăbi schangrz liurbo, bacalavriat să da magistratura și ase verasi, ahlebi el o debat most au lebs septembrie, dar am temeze i sau vreb zganat lebis ministrit, ci s-a interesat interviu gelo de vetrom, ez da interesat jogos most au lebs, ase ver studente. Eter suiți că bzusta tot ce s-am sat. Roebit. Madlubați armate, bebi. Ისპეტის მორიგი ტყუილი, ორგანიზაციის ყოფილი დირექტორი, რომელიც ქართულმა ოცნებამ პარალელური დათვლის შედეგების გაყალბებაში ამხილა, ოფიციალურად სამართლიანი არჩევნების თანამშრომელი აღარ არის, მაგრამ წარმოადგენს იმ საერთაშორისო ორგანიზაციას, რომელიც ისპეტს სხვა პარტნიორებთან ერთად დაერთიანებს. მეგინ არსავიძე გიამბობთ. Paraleluri datulis ჩედეგების გაყალბებაში მხილებული ისფედის ყოფილი ხელმძღვანელი ისევ არჩევნებს დააკვირდება. Სამართლიანი არჩევნებისთვის პასუხისმგებლობის აღება დაწინაურებას ნიშნავს. ელენე ნიჟარაძე ახლა არჩევნების მონიტორინგის ორგანიზაციების იმ ევროპულ ქსელში მუშაობს, რომელშიც ისფედთან ერთად სხვადასხვა ქვეყნის არაერთი არასამთავრობო ორგანიზაციაა გაწევრიანებული. პივიტის გამყალბებელი ორგანიზაციის ყოფილი ხელმძღვანელის გამოცდილება დადებითადაა შეფასებული. Elena Sakusa Archevno da adgilobrivi khelisuflebis reformebze mushaobis mdidari gamotsdileba. Dakhasiatebashi araperi tseria paraleluri datulis shedegebis gaqalbebastan dakavshirebul gamotsdilebasa da 2020 tslis skandalze. Opozitsia mokavshire Nijaradzes amjiradats itsavs da endoba. Es aris kidev ertkhel aghiareba imisa rom es adamianebi mushaobden profesionalurat da წესიერად, როდესაც აღმოჩნდა იყო ტექნიკური შესაძლებლობა, მათ გამოასწორეს. არაფერი არ გაყალბდა. მე არ განსაზღვრავ ევროპული სტრუქტურების საკადრო პოლიტიკას. ნიჟარაძის დაწინაურება მართველი პარტიისთვის ნიშნავს, რომ სამართლიანი არჩევნების წევრების საზოგადოებას ისევ ატყუებენ. ქართულ ოცნებაში გაიხსენეს ორგანიზაციის მოქმედი ხელმძღვანელის თავის მართლება. თითქოს ისფედმა პასუხი აგო და დირექტორი გადადგა. ამბობენ, რომ სამართლიანი არჩევნები იმ ორგანიზაციებს შორისაა, რომლებიც რადიკალური ოპოზიციის დღის წესრიგით მოქმედებენ. ეს იყო ერთ-ერთი მიმართულება იმისა, რომ ეს რევოლუციური გეგმა რაც ჰქონდათ, ამით განეხორციელებინათ, ეს უნდა დაეჯერებინათ ხალხს, ამაზე უნდა აეწყოთ მთელი კამპანია. არათუ გამოიძიეს რაღაცა
ვიღაცა დაისაჯა, უბრალოდ გაანთავისუფლეს, უთხრეს რომ მოდი ახლა შენ გაიწიე გვერდი ცოტა ხანი და მერე ჩვენ დაგეხმარებით სადმე აი ადგილს გაგიკეთეთ და აი ეს არის ეს რეალობა. წარმოიმან ახლა რა ჩვენ უნდა დააკვირდეს ადამიანს რომელიც სათავეში ედგა პარალელური დათვების გაყალბებას, ახლა უნდა დააკვირდეს 2024 წლის არჩევნებს. აი აი საგიჟეთ. როცა აი ესე იქცევით, როცა სახელებს არ არქმევთ მოვლენებს, როცა ბოდისაც არ უხდით საზოგადოებას, თქვენ სიტყვას არავითარი ფასი არ ექნება. მაინც პარალელური სამყარო გაქვთ შექმნილი თქვენი ტელევიზიებით, NGO-ებით, ბელადი გყავთ თქვენი სრულ ღმერთი, რომელსაც პირჯვარს იწერთ. მშვიდობაში მოგახმაროთ. მე გირჩევთ ვივამეჩი, არ ვიცი კლინიკის ხელმძღვანელობას კითხეთ, იქნებ იქრამე ოფისებიც აღმოაჩინოთ ქვემოთ სადმე ნულ სართულზე და იქვე დაიდოთ ბინა, იქვე დამკვიდრდეთ ყველანი ერთად. ბელადი ზემოთ, თქვენ ქვემოთ, მერე გამოექანებით აქ რუსთაველზე დონორის მიერ ნაბოძები თანხებით ტრიბუნა შეჭედავთ, ამხედრდებით ამ ტრიბუნაზე და დროებით მთავრობას ქმნით. ძველი ხელმძღვანელის ახალ სამსახურზე საუბარი არსურთ სამართლიან არჩევნებში. ქრონიკის ძარებს და მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს არპასუხობს ელენე ნიჟარაძე. ის სხვა თემები შეხვდებით რეკლამის შემდეგ. Кроника была пирдапир эфирше уцхоури пули ქართულ პოლიტიკაში პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების პოლიტიკური ინტერესები საქართველოს ფარგლებს გარედან მიღებულ დაფინანსებაზე გადის. ერთმანეთანაც მჭიდროდ არიან დაკავშირებული და ხშირად ერთმანეთის დღის წესრიგსაც განსაზღვრავენ. NGO-ების ნაწილი ამაში პრობლემას ვერ ხედავს. მართველ გუნჩი კი მიაჩნიათ რომ უცხოურ ფულს ქართულ პოლიტიკაში არაფერი ესაქმება. ლევან მორჩიაშვილის რეპორტაჟი. Arasamtavroba organizatsiebis gavlit utskhoetidan opozitsiuri partiebis dafinansebaze mesame sektoris natsili saubars isev gaurbis. Asetia magalitat saertashoriso gamjvirvaloba, sadats akhlats imas amboben rom mzgavsi faktebis shesakheb araperi itsian. Es mashin rotsa partiuli NGO-ebis skema ukve gashifrulia. Gerjirobit faktebis donezze არაფერი წარმოდგენილი არ არის და თუ იქნება წარმოდგენილი, მე საზოგადოება ამას განეხილავს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი პრობლემას ვერ ხედავს იმაში, რომ ოპოზიციურ პარტიებს NGO-ები აქვთ შექმნილი, მაგრამ ამბობენ, რომ პარტიული და ორგანიზაციული ფინანსები ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს. ის, რომ პოლიტიკურ პარტიასთან არის რაღაც საზოგადოებრივი ორგანიზაცია დაფუძნებული, ეს კანონდარღვევას არ წარმოადგენს. მთავარია, რომ აქ იყოს ფინანსური გამჭვირვალობა, ფინანსები იყოს ერთმანეთისგან გამიჯნული. თუ კი ვთქვათ, ხდება არაკეთილ სინდისიერად პოლიტიკურ საქმიანობაში თანხების განკარგვა, ცხადია, ეს არ არის სწორი, არ არის მართებული. თუმცა არასწორი ასევე ის, რომ ამ მიზეზით ჩვენ მთლიანად სამქალაქო სექტორის მარგინალიზება მოვახდინოთ. ფაქტების მიუხედავად ოპოზიცია უცხოური ფინანსებით პარტიულ საქმიანობას ისევ არ აღიარებს. ტრადიციულად ნაციონალური მოძრაობა მხოლოდ რუსეთს ახსენებს. ქართულ პოლიტიკაში თუ რაიმე ახთენს მავნე გავლენას ქართულ პოლიტიკაზე, ეს არის რუსული ფული. მმართველ გუნდში კიდევ ერთხელ და ხაზგასმით აცხადებენ, რომ უცხოურ ფულს ქართულ პოლიტიკაში არაფერი ესაქმება და ეს ყველაფერი კანონმდებლობის დარღვევაა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მესამე სექტორი ფინანსური გამჭვირვალობის წინააღმდეგი მხოლოდ იმიტომ არის, რომ თავიანთი დონორების პოლიტიკური ინტერესები დამალონ. უცხოურ ფულს ქართულ პოლიტიკაში არაფერი არ ესაქმება და ვინც კადრულობს, რომ უცხოური დაფინანსებით აქ საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგი აწარმოოს და თან ურევს ერთმანეთში განგებ და გამიზნულად პარტიასა და არასამთავრობო ორგანიზაციას, ამით საკუთარ ძალიან დაბალ სტანდარტს, უპასუხისმგებლობას და დემოკრატიული პროცესების მტრობას ადასტურებს. საზოგადოება შევახსენებ ის საუკუნის აფეორას ეგრეთ წოდებულ გამჭვირვალეობის კანონზე, რუსულ კანონად რომ მონათლეს შეგნებულად, აი რატომ არ უნდოდათ ამ კანონის მიღება, ამიტომ რომ არ ყოფილიყო გამჭვირვალე NGO სექტორის დაფინანსება. მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ ოპოზიციური პარტიების უცხოეთიდან დაფინანსება საპარლამენტო არჩევნებში ჩარევის საფრთხეს მკვეთრად ზრდის, რაც დემოკრატიულ პროცესებზე შეტევა და დაუშვებელია. ფულის გათეთრების მასშტაბური სქემა გაშიფრულია, საუბარია 15 მილიონ დოლარზე. უცხო ქვეყნის მოქალაქეების ჯგუფი საქართველოში ძვირადღირებულ ქონებას ყიდულობდა და შავ ფულს ასიათეთრებდა. ბრალდებული 5 ადამიანია, მათგან 2 დაკავებულია 3 მიმალვაში. მარიამ ქართველიშვილის რეპორტაჟი. 15 მილიონი დოლარი შავი ფული უცხო ქვეყნის მოქალაქეებმა საქართველოში გაათეთრეს. არალეგალური ფული ყაზახეთის, ჩინეთის და სენტ-ლუსიას მოქალაქეებმა BMW X7
Ford Mustangi, Porsche Panamera da sva zvirat ghirebuli avtomobilebi sheidzinas. Danashaulobriv jgups tsinastar shemushaobuli gegma shesrulebamde chauardat. Kartolma gamomdzieblebma kartul bankebshi saejo milionebi da shavi pulit naqidi udzravi konebats dauqadages. Araperi msmenia, es sakhlebi tsarielia. Ak aravin mosula da arts aravin tskhovrobs. Cronicam gărcui arom 15 milioane dolari zgâte trebuie să acmășii dacă dacă bolia batumi centrii ram de nimic să ați xorbele binet. Mezoble bia destora bendrom parte bigari dolia tumtza plobele bia arasode sunecăt. Dacă o bolie bia advocatii mediastan comentar sara ketebs. Საქართველოში მოქმედი დანაშაულებრივი ჯგუფის ყველა წევრი გაშიფრულია. Ხუთი ბრალდებულიდან სამი მიმალულია, ორი კი დაკავებული. ბრალდებულებმა გამომძიებლებს 40 მილიონ ლარამდე თანხის წარმომავლობის დამადასტურებელი ფიქტიური დოკუმენტი აჩვენეს. Ბრალდებულებმა, როდესაც გადმოკვეთეს საქართველოს საზღვარი, მათ თანხის შემოტანა არ უჩვენებიათ, შესაბამისად ამ თანხის დეკლარირება არ მომხდარა და ბანკებში ყოველ ჯერზე შექონდათ ნაღდი ანგარიშწორებით, ანუ ქეშის სახით. Რაც შეეხება თანხის წარმომავლობას, როდესაც საჭირო გახდა აღნიშნული დოკუმენტის წარდგენა, ბანკს წარუდგინეს მხოლოდ 2 მილიონ 500 ასი დოლარის სესხის ხელშეკრულება, რაც გამოდგა ფიქტიური, ხოლო დარჩენილ თანხაზე საერთოდ მათ წარმომავლობის დამადასტურებელი არანაირი კანონიერი დოკუმენტი არ Procuratura ბრალდებულებს ჯგუფურად ჩადენილი უკანონო ლეგალიზაციით განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღებას ედავება. Მათ 12 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Თანამედროვე აეროპორტი კახეთის რეგიონში, ახალი ტერმინალი, განახლებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლი, სანავიგაციო სისტემები და კოშკურა. თელავის აეროპორტის მშენებლობა უახლოეს მომავალში დაიწყება. მშენებელი კომპანია ტენდერის წესით შეირჩა და ხელშეკრულებას გაფორმდა. აეროპორტი შიდა რეისებს მოესახურება და რეგიონს მეტ ეკონომიკურ სარგებელსაც მოუტანს. მაკოლო ქიფანიძე გიამბობთ. Vizualurat gaxnili shenoba alaznis velis khedit aseti ikneba istoriuli khalakis telavis aeroporti romlis mshenoblobats uakhloes momavalshi daiqeba akheli terminalis proektze kompaniya tenderis tsesit sheircha ვინაიდან ადგილიდან გამომდინარე გარშემო ხედვის არეალები გაშლილია, ინტერიერში შემოგვაქვს ფაქტიურად ვიზუალურად ეს მთლიანი გარემო. Ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა, რომლის მშენებლობასაც უახლოეს მომავალში დავიწყებთ. Თელავის ახალი ტერმინალიდან ფრენა საქართველოს მასშტაბით ყველა შიდა და საერთაშორისო აეროპორტში შესრულდება და ყოველწლიურად ჯამში 200 000 მგზავრს მოემსახურება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ახალი პროექტი შიდა ავიაციისა და რეგიონის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. Ჩვენი გეგმა არის, რომ თელავის ახალი შიდა აეროპორტი დავაკავშიროთ ჩვენი ქვეყნის ყველა საერთაშორისო და შიდა აეროპორტს იმისთვის, რომ სტიმული მივცეთ ტურისტული ნაკადების ზრდას, მობილობის ზრდას. Თელავში თანამედროვე სტანდარტების აეროპორტის არსებობა მნიშვნელოვანია ბიზნესისთვისაც. Პროექტის დასრულების შემდეგ თელავში უფრო მეტ საერთაშორისო მოგზაურს ელოდებიან. Უდიდესი რესურსია კონკრეტულად ამ რეგიონისთვის. Შიდა აეროპორტები ძალიან დიდ საშუალებას გვაძლევს, რომ ტურისტებს შევთავაზოთ ის სტუმარმა სპინძლობა, რაც ჩვენ გვაქვს. ჩვენი ბიზნესი უფრო მეტად განვითარდება, შემოვლენ ტურისტები და ეს მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ჩვენი ბიზნესის კიდე უფრო მეტ წარმატებაზე. Მართველი გუნდი ამბობს, რომ ახალი აეროპორტი კახეთის რეგიონს ახალ სიცოცხლეს შეძენს. Იმავეს ფიქრობენ ადგილობრივები, რომლებიც ამბობენ, რომ ქალაქს ტურისტების ნაკადი ზრდა მეტ ეკონომიკურ სარგებელს მოუტანს. ეს ამბავი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ეკონომიკური ზრდისთვის. ეკონომიკასაც განავითარებს ეს პროექტი და ჩვენთვისაც შეღავათი იქნება. ეს იქნება თელავის და კახეთის განვითარებისათვის და მისი ტურისტული პოტენციალის გახსნისათვის უმნიშვნელოვანესი საკითხი. Პროექტის მიხედვით განახლდება ასაფრენ-დასაფრენი ზოლიც, რომელიც 2 კილომეტრამდე დაგრძელდება. Ასევე მოეწყობა თანამედროვე სანავიგაციო სისტემები და აშენდება ახალი კოშკურა. Საცხოვრებელი ფართის დამადასტურებელი მოწმობა კიდევ 40 ოჯახმა მიიღო. Დედაქალაქის მთავრობამ საცხოვრებელი ამჯერად ნაძალადევის, გლდანის, დიდუბის, ჩუღურეთის, სამგორის და საბურთალოს რაიონებში მცხოვრებლებს გადასაწყობით დაუკანონებელი ფართების საკუთრებაში გადაცემის პროცესი კახაკალაძის ინიციატივით 2018 წლიდან დაიწყო და უკვე 3000-მდე ოჯახს შეეხო. Თამარ ჩიკვეტია გიამბობთ. 14 წლის წინ გადმოვედით ალბათ უკვე და ველოდებოდით იქიდან მოყოლებული. ქაზაშვილების მრავალშვილიან ოჯახს დღეიდან საცხოვრებელი ბინა საკუთრებაში გადაეცა. ჯერ კიდევ უჭირთ იმის დაჯერება, რომ 14 წლიანი ლოდინი დასრულდა და ბინა, სადაც მრავალი წელია ცხოვრობენ, ახლა უკვე ოფიციალურად მათი საკუთრებაა. ეხლაც ამ წუთას ცოტა ეიფორიაში ვართ. ბოლომდე მაინც ვერ
viazrept ro ucue ჩვენი საკუთრება ეს ბინა. Საკუთრების დამადასტურებელი მოწმობები 40 ოჯახს დღეს თბილისის მერმა გადასცა. გლდანი ნაძალადევის, დიდუბე, ჩუღურეთის, სამგორისა და საბურთალოს რაიონებში მცხოვრებ ოჯახებს ბინების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცათ. თბილისის მერის განცხადებით პროექტი წარმატებული აღმოჩნდა, გაგრძელდება და კიდევ არაერთი ოჯახი დაკმაყოფილდება. Და მიულოცო პირველ რიგში ამ ადამიანებს, მათ შვილებს, შვილიშვილებს, უერთები მათ სიხარულს, 3000-მდე ოჯახი უკვე დაკმაყოფილებული ყავს აგნიშნული პროგრამით, ვაგრძელებთ, წარმატებული პროგრამაა და ყველა იმ ადამიანს მოუწოდებ, ვინც აგნიშნული პრობლემის წინაშე დგას, რომ აუცილებლად უნდა მიმართონ თავიანთ რაიონის გამგეობას. Მრავალწლიანი პრობლემის გადაჭრას ამ დროისთვის კიდევ 200-მდე ოჯახი ითხოვს. მერიაში სწორედ ამდენი განაცხადია შესული, რომელთა განხილვა და დაკმაყოფილება ეტაპობრივად მიმდინარეობს. Პროცესი, რომელიც ორ თვეს გრძელდება, დოკუმენტაციის შეგროვებას, ადგილზე საცხოვრებელი ფართის დათვალიერებას და მობინადრეთა გამოკითხვას მოიცავს. Დაინტერესებულმა პირმა უნდა მიმართოს თავისი რაიონის გამგეობას, იქ იქნება წარსადგენი დოკუმენტაცია. Ასევე თვითონ გამგეობა გადის ადგილზე და ათვალიერებს, აკეთებს ათვალიერების ოქმს, რომელზეც ხდება მეზობლების და მიმდებარე მაცხოვრებლების ხელმოწერა. Შემდგომ უკვე აღნიშნული საკითხი, თუ კი აკმაყოფილებს ყველა მოთხოვნას, იგზავნება თბილისის მერიაში. Წლების განმავლობაში დაუკანონებელი ბინების საკუთრებაში გადაცემა კახაკალაძემ დაიწყო. Პროექტის ფარგლებში საცხოვრებელი ფართები უკვე 3000-მდე ოჯახს დაუკანონდა. Vladimir Putinis morigi mukara dasavlets, tu ki NATO Ukrainashi jars gagzavnis, amas tragikuli shedegebi imoqveba. Rusets prezidentma aliansi gaaptkhila, rom aks iaraghi, romlitats dasavletshi mdebare samiznoebis ganadgureba sheuzlia. Mariam Giganegi ambobt. Putinis mukara da cinizmi sakhmtsipos tsliuri angarishis tsardgenisas rusetis prezidentma dasavletis mimart traditsiuli ritorika sheinarchuna. Vladimir Putinma gavtselebul tsnobebs misi mkhridan NATO-s zor kveqnebze shestadzlo tavdasxmaze absurduli utsoda, tumtsa birtvuli konfliktis realur riskebzets isaubra. Ყოველივე ის, რასაც დასავლეთში ახლა იგონებენ, რითაც მთელ მსოფლიოს აშინებენ, ნუ თუ არ ესმით, რომ ეს ყოველივე ქმნის ბირთვული იარაღით კონფლიქტის რეალურ რისკს, რაც მთელი ცივილიზაციის განადგურებას ნიშნავს. Რიტორიკულ კითხვასთან ერთად პუტინი დასავლეთს პირდაპირ დაემუქრა. ნატო სამხედრო კონტინგენტის უკრაინაში გაგზავნის შესაძლებლობაზე საუბრობენ, მაგრამ კარგად გვახსოვს მათი ბედისწერა, ვინც ერთ დროს ჩვენი ქვეყნის მისამართით ჯარი გამოგზავნა. დღეს სამგვარი ქმედება გაცილებით უფრო ტრაგიკულ შედეგებს გამოიწვევს. მათ კარგად იციან, რომ ჩვენს გვაქვს იარაღი, რომლითაც მათ ტერიტორიაზე დარტყმა შეგვიძლია. Emmanuel Macron-მა სამი დღის წინ განაცხადა, რომ ევროპის ქვეყნები უკრაინაში ნატოს ჯარების გაგზავნას არ გამორიცხავენ. საფრანგეთის პრეზიდენტის ინიციატივა ევროპელი ლიდერების ნაწილმა უკვე რამდენჯერმე უარყო. Germania შეერაღებული ძალების სამხედროებს მე უკრაინაში არ გავგზავნი. NATO არ არის და არც იქნება ამ ომის ერთ-ერთი მხარე. Germania ომში მონაწილეობას არ მიიღებს. Უკრაინის პრეზიდენტი კი ევროპის ქვეყნებს აფრთხილებს, რომ საკუთარი სუვერენიტეტის დასაცავად უნდა მოემზადონ. All of us, I think we have to prepare. Ყველანი საფრთხეში ვართ. Ჩვენ საქმე გვაქვს მკვლელთან და უნდა მოვემზადოთ პუტინის მომდევნო ნაბიჯებისთვის. Პუტინის მუქარის ფონზე ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომლითაც ევროკავშირს მოუწოდებს უკრაინას რუსეთთან ომში გამარჯვებისთვის საჭირო ყველა სახის სამხედრო დახმარება აღმოუჩინოს. Მათ შორის დროულად მიაწოდოს საბრძოლო მასალები, ჭურვები და საჰაერო თავდაცვის სისტემები. Polonelii fermerii საპროტესტო აქციები ისევ Kievsa და Varshavas შორის ვითარების გამწვავების მიზეზია. Polonetis premier-ministri ucrainul producțiaze embargo-s შემდეგ Ucrainastan საზღვრის ჩაკეტვითაც იმუქრება. Polonel fermerebs Ucrainastan საზღვარი ორ კვირაზე მეტია ბლოკირებული აქვთ. 6 სასაზღვრო გამშვე პუნქტზე საერთო ჯამში 2200-ზე მეტი სატვირთო მანქანა რიგში დგას. საზღვარზე მოძრაობა ორივე მიმართულებით შეზღუდულია. Ფერმერების ფართომასშტაბიანი და უწყვეტი პროცესი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს ზიანს აყენებს. Ვარშავა და კიევი დაძაბული ვითარების განმუხტვას მოლაპარაკებების გზით უშედეგოდ ცდილობენ. Პოლონეთის პრემიერ-მინისტრი კი უკრაინასთან საზღვრის ჩაკეტვით იმუქრება. Ცდილობთ გამოვნახოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენს ფერმერებსა და ბაზარს ამ უთანასწორო კონკურენციისგან დაიცავს. უკრაინულ მხარეს საზღვრის სრულად ჩაკეტვას ვთავაზობთ, მაგრამ ეს დროებითი ზომა იქნება. Საზღვრის სრულად დაკეტვის საკითხზე ვარშავას და მოლაპარაკებებს უარყოფს კიევი. Უკრაინის მთავრობა მოკავშირე პოლონეთს არწმუნებს, რომ ომში მყოფი ქვეყნის ეკონომიკისთვის საზღვრის სტაბილურ მუშაობას სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს.
Tu s-a zgori da ikete pa e sori ve kuegnis ekonomika sa da biznes da asamareps. Ukraina shi upro meti polonuri produkcija shemodis, vidre ukrainuli gadis. Permerebis akciebi mteli Evropis mashtabit mimdinareobs, magram sa zgortan protesti ori kuegnis urtiertobaze aisakheba. Kievi ukma opiluarom permerebis akciebze anti-ukrainuli lozungebi ismis. Sa zgureptan ki permerebi omis pirobebshi moqvanil atasobit tona martsvulobs zanadgureben. Ucrainis agrarului politicii sa ministrul Varșavas amis gamo compensațiis gadaxta mostxova. Ucrainerebs ar verchit, magram mati produkciis agrdzalvas vitxovt. Arasamartliani konkurentsiis pirobebshi chven zaraldebit. Ucrainului saconlis importis agrdzalvastan ertat evropeli kolegebis mzgavsat poloneli fermerebis soplis meurneobashi amokmedebuli axali regulatsiebis shemsubukebas itxoven. Polonetshi saprotesto akcieba imdenad mashtaburi da utqveti saxe miigo, rom premier-ministri fermerebis armomadgnelebs ukve meoret xteba da mat motkhovnebs ismes.